იმედის დილა დაბრუნდა. Da, სიყვარულზე უნდა ვისაუბროთ, ხო? ვისაუბროთ სიყვარულზე. გადაცემის დასრულებამდე და აი შემოგვიეცდნენ ჩვენი პირველი სტუმრები, რომლებიც 3 დღის განმავლობაში, დღეს ბალეტინობის დღეს, ირიან თბილისის ქუჩებში, შარდენზე, ჭავჭავაძეზე, ტაბიძეზე, ასევე აბაშიძის ქუჩაზე შეასრულებენ ფრანგულ სასიყვარულო ბალადებს, წყვილებს გუშტები და საჩუქრებენ და სპეციალურად ბალეტინობისთვის დამზადებულ ჩარჩოებში წყვილებს ფოტოებს გადაუღებენ. Da, ასე გაგრძელდება 3 დღეს, 13, 14 და 15 თებერვალს. Ეს გაკლავთ ვალენტინობის აქცია ბანკ რესპუბლიკა სოსიეტე ჟერნალის. ასევე ვალენტინობის დღესთან დაკავშირებით ბანკი რესპუბლიკა გთავაზობს სპეციალურ 0%-იან განვადების აქციებს. საყოფაცხოვრებო ტექნიკის, ავეჯის, სათხილამურო ატრიბუტების, საიუველირო ნაწარმის, სუნამოებისა და სხვა მაღაზიებში. სწორედ 3 დღის განმავლობაში გეძლევა საშუალება, რომ ისარგებლოთ ამ 0%-იანი განვადებით. Და ფოტოებს, რომლებსაც ისინი გადაგიღებენ, განთავსდება Facebook-ზე ბანკ რესპუბლიკის განვადების გვერდზე Yorepublic და ყველაზე მოწონებულ ფოტოებს საჩუქრად გადაეცემა შაბათ კვირის საგზური სასტუმრო რუმსში ყაზბეგში. შესანიშნავი პრიზია რა თქმა უნდა. Კიდევ ერთ კონკურს გთავაზობს ბანკი რესპუბლიკა. შეგიძლიათ განათავსოთ და დაწეროთ თქვენი სასიყვარულო წერილები და დადოთ შემდეგ ბანკი რესპუბლიკის გვერდზე Your Republic და გამარჯვების შემთხვევაში, რომელიც გამოვლინდება ყველაზე მეტი მოწონებით, თქვენ დაიმსახურებთ iPod Nano-ს და საგზურ სასტუმროში რუმს ყაზბეგი. მოკლედ შესანიშნავია ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა. აი ლამაზი ჩარჩო შეიძლება ჩვენც რომ მოგვაწეროთ. ჩვენი სტუმრები გადაცემის ბოლომდე ჩვენც ერთად დარჩებიან. ეხლა კი დროა მე მგონი პირველი წვილი მოვიწვიოთ, ხო ჩვენთან? და ჩვენი სტუმრები არიან ხვიჩა მაღლაკელიძე და მარი ჩახვაძე. და ხო წვილ სტუდიაში დილამშვიდობის. დილამშვიდობის. როგორ ძანდებით, შეგიძლიათ გადმოინაცვლოთ ჩვენსკენ სიყვარულის ბილიკზე შეგიძლიათ გამოიარეთ. აი, ძანით სადაც გენებს განთავსდით. დილამშვიდობისა გილოცავთ. დილამშვიდობისა გილოცავთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენი სახით ყავს ჩვენ შეყვარებული წყვილი დღეს სტუდიაში დამძანდით. ხო, და ახლა სწორედ ამ სიყვარულის ისტორიაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. და ხომ შეგვიძლია გაგიმასპინძლდეთ კიდევ უგემრიელესი ესე იგი დესერტი. სასწაულზე დამიჭირე გიტარა წავედებ. მე თვითონ. არა, თქვენ აქეთ დაბრძანით და ჩვენ ვიზუმებთ ჩვენს საჭმის დანახვა შეიძლება. რატომ შეიძლება? ეს არის დესერტი, რომელიც შეგიძლიათ შემდეგ დააგემოთ, მე კი გულს გადმოგცემთ, ხო? მოიგე. რაღაც მაყურებელს. აუცილებლად ჩვენს მაყურებელს ჩვენი სტუმრები, ხო? აუცილებლად. ნახეთ რა მოგი. ბატონი დავითი. ვაიმე. და ბატონი გოჩა. სტუმრების დღეს არიან სტუმრად, მე თქვი რომ მე მარტო არ ვიქნები, მეც მოყოლები მე სტუმრები თქო და დღეს აქ მოხდება სასწაული. ნახეთ როგორი სასმელები, ნახეთ როგორი ყინულები არის და მე ხო საქმეში გავერვია რა. რაღაცებს ხო გავაკეთებ, რაღაცებს ნელ-ნელა ვისწავლი. ისე რომ შეგვიძლია შეთავაზოთ ჩვენს სტუმრებს კოქტეილები. ჩვენი არიან, ჩვენ რატომ არა, მარტო ხო მე? აი ჩვენ. ჯერ სტუმრებს და მე ჩვენ. აი დაუდგა ფორმები. ჩვენი არიან. აბარა. და მოგიწვიეთ, რა თქმა უნდა, სასაუბროთ სიყვარულის თემაზე და აუცილებლად გვაინტერესებს თქვენგან თქვენი სიყვარულის ისტორია. როგორ გაიცანით ერთმანეთს და ასე შემდეგ? საიდან დაიწყო ეს? საიდან დაიწყო და ქალაქ ბათუმი და ულამაზესი ქალაქი და ზღვისპირა იოდნასუნთქი ხალხი რა ჩვენეს ერთი იზონიაზი ვირგაჟგენტი გასაგებია ის სვანერის სიყვარული იცით სვანერის როგორი აი როგორი და ახლა და ხუჭი თვალა აი ანა განსაკუთრებული სიყვარული ცოდნა. აუ აბარა. ესე იგი, ძლივ შემოვიტყუე, ჩემი მოსწავლე იყო. მაგრამ მოვიგონე ესე, რომ მოდი გასწავლე გიტარაზე დაკვრას მეთქი რა, რაღაცით ხო და მომეხიბლა, არაფრით მეტი საინტერესო მე არ ვიყავი. კუნთები მე არ მაჭდა და ეგეთი მოჭყუბარი მე არ ვიყავი და ესე ბლატმებიჭი არ ვიყავი. ერთი საცუდები გიტარისტი რაღაც გიტარას მასწავლე და აიღე დომაჟორი, აიღე ლამინორი. ასე ეგეთ დონეზე დაძალებულად ახსენეთ ეს თქვენი. ეს გეუბნები მე რამდენი წლისთვის. 15 ისე და მაშინ მარი ვაშეთ ვარშკოვი გახდებოდით. აი კოჭებზე მე ხომ მეყობა. სპეციალურად ბასანოშკები რომ ხო ბასანოშკები დავდივარ სპეციალ კოჭებზე რომ ისე დამტყობოდა და ეს ვარშკოვი იქნებოდი. აჩი ჩიშველი კოჭი. როგორ მოხდა თქვა ეს თქვენი შეყვარებულობა? როგორ მოხდა? მესამე გაკვეთილი იყო და და რა ჩხაკუნობ, დათო რა იყო, ბაცარ. გამზადებ, გამზადებ. ჩვენ ჩვენ ზრუნავს. ჩვენ ზრუნავს.
მესამე გაკვეთილი იყო და ნუ ვეღარ მოვიწვი მეოთხე კი ყველაფერი კარგია კარგად უკრავ გადასარევად მაგრამ ეს არ იყო მიზეზი მეოთხე მიყვარხარ მინდა რომ მთელი ცხოვრება ჩემ გვერდით იყო და ერთად დაუკრათ გიტარა ან ერთად გადავალეთ გადავაფშვათ ეს გიტარა თავზე ერთხელ და ამა რა მიცხრა ესე იგი არ გამოაჩინდა გიტარისტი მანამდე იმდენი ფაქტი ამას ოთე და რაფითები გადაასუკრო რაფითები ჩაეყარა წყალში მაგრამ არა დღესდღეობით შეიძლება უკრავ შეიძლება ღერის მაგრამ ძალიან მორიდებულია გიტარას რა თქმა შეიძლება თუ აიღებს ხელში არა ეს გიტარა თქვენია და შეგვეძლოთ დავამატოთ სამ კაც გვიძლებს სახლში ხო აი ზუსტად ეს მინდოდა ორი ბიჭია როგორ უმკლავდებით ამ ყველაფერმა ხო არ შეანელა სიყვარული თუ პირიქით უფრო გაამძაფრა აი ეს საოცრება მეორე თქვი რაღაცა თორემ პრობლემები გამომივიდა და შეიძლება ფურეთ და ძალიან ამას სამ მამაკაცთან გამკლავება ჩემს ხოლმე და სულ ეძახნეთ კი პირიქით დედოფალებით უნდა ყავდეთ მეთქი რა არის რა მაწვალოთ მაგრამ დედოფალებით რა მაწვალეთ დედოფალებით აი ახლა მაინტერესებს აი ამდენი წლის მერე როგორ აუხსნდი კიდევ სიყვარულს და როგორ აგზნობინებს კიდევ ერთხელ დედოფლად კიდევ ერთხელ აგზნობინე ამ ლამაზ ადამიანს დღეს ეს გაუფერულდა რატომღაც ეს ბეშე მიყვარხარ აღარ არის უკვე იმდროდ ბრაჩნი კონტრაქტის დონეზე დაეცა ხო მაგრამ გაუფერულდა შეიძლება რომ ეს რაღაც ზოგადად თქოს ეხლა რო ვარ ადამიანი კიდევ ბეშე მიყვარხარ აი რა შეიძლება თქვას კარტოფილი მაცივარშიაო და ნასკეთ გუშს რაც გაიხადე იქვეაო აი ესეთი პასუხი გამწე შენს ბეშენ მიყვარხარ მაშინ როგორ უნდა უთხრ ალბათ სიმღერით თვლეთ ალბათ რომ არ დაუჭკნოს სული და რდებმა ქალს გაფრთხილება მარად ჟამს უნდა თორემ შენ ხელში ისე დადნება ვითარცა თოვლის უმწე ოგუნდა ქალი ოცნების ჟადოქარია ქალს თუ ჩახედავ თვალებში მოროდა გახსოვდეთ ქალი მაინც ქალია მოფერება და ალერსი უნდა ისე ერთმანეთს აუხსნა სიყვარული ერთმანეთს რატომ მემადები რატომ გამითეთრე დარდო თმა რატომ გამირბი ხარ რატომ მემალები რატომ გამითეთრე დარგო თმა მე მგონი საუკეთესო სიყვარულია ყოველთვის მე მინდა მომიხაროდეს სახლში მე მინდა რომ შენ ყოველ დღე ამაგრებდი იმ უშველებელ ციხესიმაგრეს როდესაც ქვია ჩვენი ოჯახი მე მინდა რომ იმ ორ ყაზილარს ერთი მიუმატოთ კიდევ ეს ამაყაზილარი ცოტა ხანში მაგრამ ჯერადა მასალე არა ილიკო წაბოისა რომ აღარ შემიძლია უკვე არა ის პატარა საშიშელება არ ცოტა ხანში და ამით კიდევ უფრო გავაბაგრო ჩვენი ურთიერთობა ვიყოთ სამაგალითო და გავხეთქო ბრავო ბრავო საუკეთესო ახსნა ნამდვილად ეს ვერინა მოდი პატა მაშინ შენ სანამ მოიპატიჟე გამარტოების ოთახი გააქვს მე გადმოვუტან სტუმრებს მე ბატონი ზაზა ელი შვილი და ქალბატონი ნათია გოგოჭული დივა მშვიდობის მოგძანდით ეს არის სადაც აი და დილამ შვიდობის ეს ქალბატონისთვის ეს დაბრძანდით დილამ შვიდობის აი ხო ცოტა ხვიჩა ცოტა თუ შევიწროდები შევიწროდები მე წეგა გიტარას გამოგარ განმარტოების ოთახი ხო არა გაქვს იმები ესე იგი მრავალშვილიანი ოჯახი ხო საქართველოსის ნამდვილად საამაყოა ის რომ ხუთი შვილი ყავთ ასეთ შესანიშნავ ოჯახს და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ თქვენი სიყვარულის ისტორიის შესახებ მე რამდენადაც ძალიან საინტერესო ისტორია გაქვთ ხო კი და ვიცი თუ ჩვენ ვფიქრობთ რომ ჩვეულებრივი მაგრამ ალბათ საინტერესო როცა ისინი მოუყვეთ იქნება ეს ისტორია სიყვარულის ისტორიას ქალები ყვებიან ხუთი კაცები როგორ ხდება ჩვენ ძუეჩი ნუ გააჩნია ჯერ ვის შეუყვარდა და ვის მოეწონა იმის დავიწყოთ მაშინ მე დავიწყე თელავში ვიყავით და ბელჩემი რედაქციაში მუშაობდა და ინტერიერში დავიცანი რედაქციიდან გამოსულმა დავინახე ჩემი წეს ჩემი ძმაკაცია ნუ ვიცნობდი ვინც იყო ნათიას ბიძა ბიძასთან ერთად იყო ნათია და მაშინ დავინახე და
პირველი მოწონება ეს იყო ნათია იყო ზამშეს ასე ვთქვათ. მე ვიყავი მეცხრე კლასში. მეცხრე კლასში უგრძესი ნაწნავით და თმებით და შველივით თვალებით და რა ვიცი მომეწონა და გავყევი ნადიკრამდე და მოკლედ იქიდან მომეწონა. Ხო, მაგრამ ეს მოწონება არ დამთავრებულა იმით, რომ რაღაცა მოეწონა, არ ნიშნავდა რაღაცას. ხო, ამის შემდეგ ბევრი წელი გავიდა, მე თეატრალურში სწავლობდი, უკვე ზაზა უკვე შეთე იყო. უფრო სწორად გადაღებები ჰქონდა მას უკვე ნატრის ხის და უკვე პოპულარული იყო საკმაოდ. და ამ პერიოდში ხდება ის, რომ პირველ კურსზე ამარებს სამსახიობოზე ფილოლოგიურ დამთავრებული ზაზა კოლელიშვილი არის საშინლად პოპულარული. უყვარს 10-დან 9 მანდილოსანს და მე ვარ მეგობა. სრული აი ამ სიტყვის მნიშვნელობით, აი კარგი გაგებით მეგობარი, რომელიც კარგად ვერკვევი უკვე თეატრალურს, იცს ვინც იცნობს, იცის რომ პატარა ინსტიტუტია და ყველა ერთმანეთს ცნობს. და რაღაცნაირად მისი სიტუბის ციგნაკის მატარებელი მე ვიყავი, ტელეფონის ნომრები, ის გოგონების, მისამართების. თქვენ უმკლავდებოდით, მოგეთ თაყვანისმცემლობის არმია. ასე მოხდა. ამის შემდეგ კიდევ ბევრი წელი გავიდა ჩვენს შეუღლებამდე, ზაზა ამის შემდეგ გამგზავრა თელავშიც იყო როგორც მსახიობი, იქ მუშაობდა და აი რაღაცა დიდი, ალბათ 9 წლის შემდეგ მოხდა ჩვენი შეუღლება. ხო, მარი გზენ თქვა აი ამ თელავში გამგზავრების დროს, რომ გადააკაკლდათ და ხო არ ჩაიარეთ. აი არ დავკლებდი ვარ, იმიტომ რომ გადაღებაზე ერთად ვიყავი და ძალიან ხშირად ხშირად მქონდა ურთიერთობა, მაგრამ მე ამას ყოველთვის ხუმრობად მივიჩნევდი, როცა ეს ამას ამბობდა, რომ მე შენ მიყვარხარ ჩვენ ერთად ვიქნები, თუმცა რომ აი კარგი ახლა არ გინდა. რაღაც ისე მოხდა. ყობა ბედია ასეთ. მე ვთვლი რომ სადაც არის ბედი შენი, იქ მიგიყვანს ფეხი შენი, ნამდვილად ამართლებს. და ჩვენ ასე ნამდვილად და 30 წელი მიხდება რაც ნამდვილად. ნამდვილად საამაყო თარიღია, მითუმეტეს რომ ხუთი შვილი ყავთ. მე ახლა ამ შვილი შვილები და საერთოდ რა არის. ამ ხუთმა შულმა ხომარში არღია თქვა ის უფრო პირიქით უფრო არა არის ხოლმე მომენტები რაღაც თქვა იმიტომ რომ ყოფიერება ძალიან ხშირად უხეშად ვიჭერება მაგრამ ვცდილობთ რომ რაღაცა თუ რომანტიზმი არა ის სიყვარული მაინც სიყვარულის შეძახება უნდა გახსენება რომ გიყვარს ისე ლამაზია ისე კარგია ისე შენია და ერთადერთია და თუ ცოტა ესეთი რაღაცები არ შეაყარე ცხოვებას და ურთიერთობას მაშინ ყველაფერი ხდება ძალიან მალე. მაშინ იქნებ კიდევ ერთხელ შეგვიძლია გამოგიხსენოთ კი. ენა თქვით ეს გადმოიწვია. აი დღეს დილით არ მიფრია, მაგრამ თქო რა მეგობრო, ეს სიმართლეა. სანთელი თქვა. ჩვენ რაღაცა უცნაური ურთიერთობა გვაქვს. აი არა ტრადიციულ, არა სტაბილურ სვეწახი მე ამას. ჩვენ გვაქვს ძალიან გიჟური ცეცხლიანი ურთიერთობაც მე ამას თეფშების ფრენას ვეწახი სახში. და გვაქვს ურთიერთობა, როცა აი შეერდები იმდენად რბილია, თბილია და ჰაეროვანია ეს ყველაფერი და თან ერთი რა მინდა ყველას უთხრა, როგორც უკვე გამოცდილმა ადამიანმა, გადასატანი ძალიან ბევრია ორი ადამიანის ურთიერთობაში. დედა და შულთანაც კი, მითუმეტეს როცა ორი უცხო ადამიანი ერთად ცხოვრებას იწყებს, არ დაგავიწყეთ რომ მოეფეროთ, არ ჩაიდოთ გულში, ხშირად უთხარით რომ გიყვართ. და ყოველთვის ეცადეთ მამაკაცებით რომ დაგვიბრუნოთ ის ჩვენ ხომ ხოლოს პატარა რაღაც გვინდა რომ დაინახეთ რას ვაკეთებ იმისთვის რომ ოჯახი კარგად იყოს. ნამდვილად შესანიშნავი სიტყვებია და სასარგებლო შევა ხდება. ყველა ვალენტინობას მოგეთ თქვენ ყველას მე მეცადე მუსიკალური ფონი გამიგე. ფანტასტიკურად გამიგე ეს ყველაფერი. შაგვეყვარა გულში. უბრალოდ განწყობაც მე სწორედ ეს ფორმულა თქვენი ოჯახის. ოთახსაც კითხულობ. ხო, განმარტოების ოთახს. განმარტოების. სწორედ ეს თქვენი ფორმულა არის მართლა იმ სიყვარულის, რომელმაც ამდენი ხანი ერთად გაგატარებინათ დრო და კიდევ ძალიან ბევრი წელი გაქვთ ერთად გასატარებელი. და ყოველთვის საყვარელი ოჯახი და წყვილია. ახლა მუსიკის დრო არის, ხო, ჩვენს ეთერში მუსიკალური. მოვიწვიოთ ბიჭები. მოვიწვიოთ ბიჭები. თორნიკე ბეროშვილი, ნიკუშა ცერცვაძე და გიორგი ჩხეიძე. დილამშვიდობის და დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. თქვენს გილოცავთ. რატომს დირი ბაძაძი გათოში ხარ თვალები გაქსველი მე
შესავით ბაცა წინა ჩიტივა და გაზაფხულს მოუთმევა დველი ჩუნუს ტირი ბაცა წინა ყვავილო გაზაფხული მოვა მოდი ერთად ვიმღერო თაკავთვედი აღარ გვინდა გოვა ჩუნუს ტირი ბაცა წინა ყვავილო გაზაფხული მოვა მოდი ერთად ვიმღერო თაკავთვედი აღარ გვინდა გოვა აღარ გვინდა გოვა აღარ გვინდა გოვა აღარ გელი main sumgheri main sheni khamamesmi menadreva kargo shenchanalersi menadreva gogo shenchanalersi radamo magone დიდი მადლობა. ჩვენ მოკლედ ცოცხალი მაგალითი ვნახეთ, როგორ დასრულდა რამდენიმე სიყვარულის ისტორია და რეკლამა. ასე დასრულდა. რა გიკეთებ, ლიკა. ასე და ამას გულის შედეგი. კი, და ეხლა რეკლამის შედეგი და რეკლამის შემდეგ ვნახავთ, როგორ იწყება და ძალიან საინტერესო სიყვარულის ამბავს ვნახავთ ყველანი ერთად. შედეგები არის.